ხალისა და მამაკაცის ტანსაცმელი კოსმეტიკა, სათვალე, ბიჟუტერია, სუნამო. ეს არასრული ჩამონათვალია, რისი შეძენაც მომხმარებელს აუთლეტის მაღაზიათა ქსელ ნავნეს ახალ ფილიალში შეეძლებათ. მაღაზიის რიგით მეორე ფილიალი ბათუმში ჭავჭავაძის 4 ნომერში გაიხსნა. პირველი ფილიალი კი გორგილაძის 53 ნომერში მდებარეობს. მაღაზიათა ქსელი ნავნე ფართოვდება. დღეს ჩვენ საქართველოს მასშტაბით რიგით მე-4 ფილიალი გავხსენით, ხოლო ბათუმის მასშტაბით მეორე უკვე. ჩვენ ერთი ფილიალი გვაქვს გორგილაძის 53 ნომერში. აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბათუმის მოსახლეობას, სწორედ მათი დამსახურება, ესე ვთქვათ, რომ ჩვენ დავინახეთ საჭიროება ბათუმში მეორე ფილიალი გაგვეხსნა. ჩვენთან იყიდება ბედნიერება. ამ სლოგანით ნავნეს ახალი ფილიალი მომხმარებელს უამრავ სიურპრიზსა და ფასდაკლებას თავაზობს. ნავნეს მთავარი უპირატესობა მაღალი ხარისხი და დაბალი ფასები. ჩვენმა მომხმარებელმა ძალიან კარგად იცის, რომ თავარი უპირატესობა ჩვენი ქსელის არის ყველაზე მისაღები ფასი ხარისხთან შესაბამისად. შესაბამისობაში ხარისხი ყოველთვის მაღალია ჩვენთან ფასთან შედარებით. განსაკუთრებით, როცა რეგიონებში გაფართოვებაზე ვსაუბრობ, ჩვენთვის მნიშვნელოვანია რეგიონის მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი იყოს ჩვენი პროდუქცია. ამ მხრივ უამრავი აქცია გვაქვს ჩვენ დაგეგმილი, როგორც ყოველკვირეული, ასევე ყოველდღიური, ყოველთვიური და ასე შემდეგ. 2018 წელს ჩვენთვის პრიორიტეტი, გარდა იმისა, რომ მომხმარებელს მუდმივი სიახლეები შევთავაზოთ, იქნება აუცილებლად სოციალური პასუხისმგებლობა კომპანიის საზოგადოების წინაშე. მომხმარებლები ნავნეს ახალი ფილიალის გახსნას მიესალმებიან. ამბობენ, რომ აქ ხარისხიანი პროდუქცია წარმოდგენილი და რაც მთავარია, დიდი არჩევანია. ძალიან კმაყოფილი ვარ, ინტერნეტით გავიგე, გახსნის თაობაზე მოვედი. ფასებიც მისაღებია, ასევე ხარისხი, ტანსაცმლის, ასევე კოსმეტიკისაც. ხშირი მომხმარებელი ვარ. აქ ვცხოვრობ ბათუმში, გორკის ქუჩაზე ხშირად დავდივარ ამ ფილიალში. 2017 წლის ბოლომდე ნავნე ქართულ ბაზარზე 20 ფილიალით იქნება წარმოდგენილი. ბათუმის გარდა ქუთაისში, გორშის, ესტაფონსა და მარნეულში მომხმარებლებს პროდუქციის შეძენა ხელმისაწვდომ ფასად შეეძლებათ. მაღაზიათა ქსელი ნავნე მომხმარებელს სამომავლოდ სასიამოვნო სიახლეებს, საინტერესო პროექტებსა და ინიციატივებს შესთავაზებს.